მოგესალმებით, მე არის ივანე შუშ რა აქვს სათქმელი და რასაც იტყვის ნებისმიერ შემთხვევაში იქნება ტყუილი, ისეთვე როგორცაც ლაპარაკობს მისი ნომერ პირველი ლიდერი ირაკლი კობახიძე. მისი ლიდერი შემთხვევით არ მთქვამს, იმიტომ რომ ის არის ბიძინა ივანიშვილის დასმული ლიდერი და ის არ არის საქართველოს ლიდერი. იმიტომ რომ ჩანს მისი ყველა ტექსტიდან და მე მაინც უნდა დავიწყო საუბარი იქიდან, რითიც თქვენ დაიწყეთ ბატონ მაიასთან. კი ბატონო. ეს ჩემთვის ძალიან პრინციპული საკითხია. იმიტომ რომ ირაკლი კობახიძე იტყვება, როდესაც დროებითი ღონისძიება, ანუ შეჩერების მექანიზმზე რო ლაპარაკობს, რომ ეს პოლიტიკური, ეს არ არის პოლიტიკური, სწორედაც რომ სამართლებრივია და ხო ვეცდები მაგალითზე ავხსნათ. ანუ არსებობს შემთხვევები, როდესაც რაღაც მოქმედება იწვევს გამოუწვებელ შედეგს. მაგალითად, მე მოვკალი ადამიანი, ამ ადამიანს ვერავერ გააცოცხლებს, ხო? ამიტომ არსებობს პოლიცია, რომ შემაჩეროს თუ მინდა ვიღაცის მოკვლა. ამიტომ არსებობს სასამართლო, რომ დემოკრატი არ მოკლას ქართულმა ოცნებამ ყისიერად, ამიტომ უნდა შეაჩეროს ამ კანონის მოქმედება. ეს არის სუფთად სამართლებრივი მექანიზმი და არაპოლიტიკური და ნუ იტყუებიან ამასთან მიმართებაში. ეს ერთი. ვადებს რაც შეეხება პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხი, რატო განიხილეს ძალიან სწრაფად საკონსტიტუციო სასამართლოში, ხო ვერ მეტყვით და მაგალითად მოსმენების კანონზე ჯერ კიდე საბოლოო გადაწყვეტილება არა აქვთ გამოქვეყნებული, ხო? ამიტომ ეხლა ძალიან სერიოზული ტესტი უნდა გაიარონ მათ ამ სარჩელების განხილვისას და ბოლოს და ბოლოს თვითონაც უნდა გაიარონ ტესტი 78 მუხლის დამცავ სუბიექტად კონსტიტუციურ ორგანოდ მოიაზრებენ თავს თუ მის დამრღვევად, იმიტომ რომ ჩვენ ოპოზიციის წარმომადგენლებმა პარლამენტში ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ გვაქვს სახელმწიფო მანდატი, პარლამენტის წევრის მანდატი და ჩვენს უპირველეს ვალდებულებად თვლით, რომ დავიცვათ კონსტიტუცია და დავიცვათ საქართველოს მოქალაქეების არჩევანი, ამიტომ შეგვაქვს არჩეული თორე შეიტანა პრეზიდენტმა, შეიტანა არასამთავრობოებმა, მაგრამ ჩვენ მოვალეობას ვასრულებთ, რომ ეს მუხლი რაც შეიძლება ყველაფერი წერია, ყველა ღონე მიხმაროს იმისათვის გაწევრიანებისთვის, ხო? ჩვენ ხმაროთ ყველა ღონეს. ეხლა გამოჩნდება საკონსტიტუციო სასამართლო, იხმარს თორე ყველა ღონეს იმისათვის, რომ დაიცვას საქართველოს კონსტიტუცია. საჩერება გაერთიანდება, ხომ? სავარაუდო ჯამში გაერთიანდება. უბრალოდ მე პრაქტიკულად უკვე მზად მაქვს არჩეული, ჩემი განსხვავებით სხვა მოსარჩელეებისგან მე ყველა დეპუტატს უნდა გავაცნო, ეს ვინც ხელსაწყოს. ჩვენ ამას ჭირდება დრო და ხელმოწერები ნოტარიულად უნდა დადასტურდეს და ასე შემდეგ. ამიტომ ვიღებთ თადარიგს და ვთქვით, რომ თებერვლის ბოლოს შევიდათ. აქედან გამომდინარე, ეს პროცესი არ არის ივლისის ბოლოს. აქედან გამომდინარე, ეს პროცესი არ არის მხოლოდ და მხოლოდ რაღაც კონკრეტული სარჩელის წარდგენა სასამართლოში, აქ ძალიან დიდი გამოცდა უნდა გაიაროს საკონსტიტუციო სასამართლომ. ჩემი როგორც პოლიტიკოსის მხრიდან ეს არის ერთი რამ. ჩვენ დავინახეთ, რომ თუნდაც ამ სარჩელის წარდგენის დროს ერთიანობა არის აქითა მხარეს და მარტო მდგომი დარჩა ქართული ოცნება თავისი, ასე თქო, მავნებლური პოლიტიკით. რატომ? სახალხო დამცველი რა ფორმით მიიღებს მონაწილეობას? შეიძლება რა გადაწყვეტილება, მაგრამ ვიცით, ამიკუსი იქნება თუ იმ ნაწილებში წარადგენს სარჩელს, რომელიც შეიძლება ვერ დაფარა ვერც ერთმა სარჩელმა, ხო? არასამთავრობო ორგანიზაციები, მედია, პრეზიდენტი, პარლამენტის წევრები, ყველა ვართ ერთ მხარეს ერთიანად, იმიტომ რომ რა, დავიცვათ თვითოული მოქალაქის კეთილდღეობა. ეს კანონი ანადგურებს საქართველოს მოქალაქის კეთილდღეობას და დღეს ეს ევროკავშირის მიერ გავრცელებული ინფორმაციაში ჩანდა ხალხო ძალიან მარტივად 517 მილიონი სახელმწიფო დაწესებულებებს ეძლევა ევროკავშირიდან მიეცა და 46 არასამთავრობოებს და აი ის პატარა წილიც რომელიც უნდა მიეცეს მედიას და არასამთავრობოებს იმიტომ რომ გააკონტროლოს ხელისუფლების მიერ იმ დიდი წილის, ასე ვთქვათ, ხარჯვა იმ ფულის და კორუფციაში ვიულად ხო არ იყენებენ და სახში ხო არ მიაქვს და ასე შემდეგ, აი ეს კონტროლიც კი არ უნდათ, ხო? აქედან გამომდინარე, ეს სარჩელი მიზნად ისახავს სწორედ იმას, რომ ის ფული, რომელიც საქართველოს მოქალაქეებისთვის გამოიყოფა, ჩვენ დავიცვათ. და ბოლოს და ბოლოს ყოველ მოქალაქეს დღეს ვისაც ველაპარაკები, ამ ქვეყნიდან გაქცევა არ უნდოდეს, ამ ქვეყნის დატოვება არ უნდოდეს. ეს არის ჩვენი პირდაპირ მოვალეობა და ამიტომ ვინმე თუ გონია, რომ სარჩელი სადღაც აბსტრაქტული დავა, რომელსაც ასე ვთქვათ, ცდილობს აი ამ იდეის პოპულარიზაციას თვით დირექტორი იმედის სამარცხვინო განცხადებებით და კონსტიტუცია ყველაფერი ხო გაანადგურა ქართულმა ოცნებამ, სიტყვა იმედი გაანადგურა, სიტყვა ოცნება გაანადგურა, ჰუმანიზმი ამნისტიასაც კი ანადგურებს და ბოლოს და ბოლოს კონსტიტუცია როგორც ღირებულება ამის განადგურება დაიწყეს და ეს კონსტიტუცია არის ჩვენი ყოველდღიური კეთილდღეობა და ამიტომ ამის საშუალებას არ მივცემთ, იმიტომ ყველა ღირებულების განადგურების უფლებას მათ არ მივცემთ. ერთის მხრივ ეს არის გზა, რომელიც აუცილებლად გასავლელია სამართლებრივად, ყველა ინსტანცია ყოველფერი უნდა იყოს
გამოყენებული. თავად ოცნებისთვის რა მნიშვნელობა შეიძლება კონდეს ამას? განიხილავ თუ არა რომ შეიძლება გახდეს შემობრუნების წერტილი იყო პოლიტიკურ წრეებში ეს მოსაზრებაც, რომ გადაავადებს სანქციებს. საბოლოოდ ალბათ ვერა, მაგრამ ხომ არ გადაავადებს? აი რატომ არის საწინააღმდეგო არგუმენტები? დიახ, მე გისმენდით თქვენ ქალბატონაიასაც რო დავუშვით შეკითხვა. მას რელევანტურად მოიჩვენა ეს ვსი. არა, მე არ მეჩვენება, უბრალოდ ერთადერთი რისთვისაც შეიძლება ისინი ამხრივს ყრიან, ეს არის ის, რომ თუ ვაიდა ვერ დაიმორჩილეს საკონსტიტუციო სასამართლო, მაშინ ეს გამოჩნდეს როგორც მათი გადაწყვეტილება. ჩვენ სინამდვილეში შემთხვევაში არავითარი ინდიკაცია, რომ მათ უნდა ამ პროცესის შეჩერება არ არსებობს, იმიტომ რომ ვერ დაიმორჩილეს ამის შესაძლებლობას უშვებს. რა თქმა, არ ვიცი, ისინი უშვებენ აშკარად. და მე იმედი მაქვს, რომ იმ საკონსტიტუციო სასამართლოში ბოლოს და ბოლოს ვიღაცა იფიქრებს, რომ კონსტიტუცია არის ყველაზე მეტი, იმიტომ რომ კონსტიტუციური კონტროლის ორგანო არიან. ბიძინა ივანიშვილზე მეტია კონსტიტუცია, ხა რაზე ვლაპარაკობთ, ხო? რა თქმა უნდა, პერსონალურსაც ზრდის. მე არ მინდა, რომ ჩვენი ქვეყნის საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებმა გაიზიარონ მურუსიძე ჩინჩალაძეს მეტი. მე მათზე მაღალი წარმოდგენის ვარ, ვიდრე მურუსიძეზე და ჩინჩალაძეზე და ეხა უკაცრავად, მაგრამ როდესაც და შეხედონ დინამიკას, ხო? და სანქცირდნენ მოსამართლეები. აი ეს ახსენეთ რუხაძე და მინდა კითხავთ ამის თადარიგია, მათ შორის რუხაძის განცხადებებით 78-მე მუხლზე აი ცოტა ხნის წინ. რუხაძის განცხადებები გაცილებით უფრო მძიმე რამეა ვიდრე თადარიგის დაჭერა. მე ვთქვი, ის ცდილობს, რომ კონსტიტუციაში ჩვენს პოლიტიკურ სამართლებრივ დოკუმენტს რაზეც დგას სახელმწიფო, როგორც პროგრესული მოვლენა, იმას გამოაცვალოს, როგორც ღირებულებას ნიადაგი, ის ამას ცდილობს. ეს სხვა მასშტაბის მავნებლობაა დამატებით, მაგრამ რო დავუბრუნდეთ საკონსტიტუციოს და სანქცირებებს, ქართულმა ოცნებმა როგორმაც უნდა აღიაროს, რომ მაგალითად სავიზო შეზღუდვები დაუწესდათ მის ზოგიერთ წევრებს და არ თქვან, რომ არა ჩანს, ხო? ჩვენ ხო ხედავთ მაგალითად საელჩოებში, რომელი წარმომადგენელი დადის ქართული ოცნები და რომელი არ დადეთ, ხო ხედავთ, რომ არ ჭირდება მათი სახელები და გვარები და არც ჭირდება საზოგადოება. ჩვენ ხედავთ, რომ 30 მილიონიანი დახმარება შეჩერდა და ეს ხო უკვე მარტო იმიტომ არ ხდება, რომ ვიღაცა მხოლოდ კორუფციაშია და მხოლოდ არა კორუფცია დიდი რამეა, მაგრამ ხილებულია. ეს იმიტომ ხდება, რომ დემოკრატიას ანადგურებენ ამ ქვეყანაში და დემოკრატიის განადგურება ნიშნავს მოქალაქეების მომავლის განადგურებას და საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეები უკვე არიან იმ რისკის ქვეშ, თუ სამართლებრივად სწორ გადაწყვეტილებას არ მიიღებენ, რომ ისინი გახდნენ სანქცირების სუბიექტები სწორედ დემოკრატიისთვის ძირის გამოთრეს თვალსაზრისით. და ამიტომ მე არ მგონია, მე მათზე გაცილებით მაღალი წარმოდგენის ვარ მართლა, ვიდრე იმ სანქცირებულ 4 მოსამართლეზე და თუნდაც იმ პოლიტიკოსებზე, რომლებიც თავს არასახელებენ, რომ ვიდრე ჩვენი მოსამართლე. ჩვენი მოსამართლეები მგონია სხვა სიმაღლის ადამიანები არიან და უნდა მიიღონ იმ სიმაღლის გადაწყვეტილება, რასაც მათ კონსტიტუცია ავალებს ამ შემთხვევაში. კი ბატონო, მისე რა გაძლევთ მაინც? რა გაძლევთ მაინც ამის მოლოდინს და ის იდეა და მიზანი? მე მესმის, რომ ძალიან მძიმე ტვირთი აიღეს იმ 6 მოსამართლემ საქართველოს პრეზიდენტთან დაკავშირებით მიღებულ გადაწყვეტილების შემთხვევაში. მაგრამ მასშტაბი ახლანდელი. ეს არ არის ის, რომ მარტო პრეზიდენტს ეხება საკითხი, ეს მათაც ეხებათ. ეს ეხება სახელმწიფოს ჯამში, მთლიანად ყველა მოქალაქეს, მათ შვილებს ეხება. მათ შვილებს, მათი შვილების მეგობრებს ეხებათ. აი იმ ბავშვებს, რომლებიც მათთან სახლში მიდიან და კარგად არიან და კარგად გრძნობენ თავს და ამაყობენ მათი მეგობრების ოჯახებით, იმიტომ რომ განათლებული ხალხია, კონსტიტუციას იცავენ და მათ ეს ყველა. აი, მაგრამ თუ ამბობთ, რომ აი პოლიტიკური გავლენის ქვეშ არის საკონსტიტუციო სასამართლოც, აქ როგორ შეიძლება იყოს უფრო მნიშვნელოვანი, ნაკლებად მნიშვნელოვანი თემები, ან პრეზიდენტის იმპიჩმენტის თემაც მნიშვნელოვანი იყო? პრეზიდენტის თემა იყო მნიშვნელოვანი, მაგრამ ეს არ იყო სახელმწიფო ყოფნა არ ყოფნის საკითხი. და დღეს ვართ სახელმწიფოს ყოფნა არ ყოფნის საკითხის წინაშე და ეს ქვეყანაა გადასარჩენი და ამ სხვაობას ისინი ხედავენ, მე დარწმუნებული ვარ, რომ ხედავენ. აი ამ რწმენით შევდივარ ამ დავაში. ამ რწმენით მიუმართავ მათ, რომ გადაარჩინონ ეს ქვეყანა. თუ არა, მე ვიცით, რომ სტრასბურგის სასამართლოც არსებობს და მე ვიცით, რომ დემოკრატიული სამყარო არსებობს, მაგრამ ჩვენ გვინდა, რომ ეს სამყარო აქ იყოს, ამ ქვეყანაში და ამას აუცილებლად მივახწევთ ჩვენ. ამნისტიის თემაზე უნდა დაგვეწყოთ და გაგვიგრძელდა საკონსტიტუციო თემა. პირველ რიგში დაუჭერს თუ არა, დაუჭერთ თუ არა პერსონალურად მხარს და ნაციონალურ მოძრაობა, რომელსაც წარმოადგენთ, დაუჭერთ თუ არა მხარს და იქცა თუ არა ეს იდეა თავსატეხად ოცნებისთვის, ასე თქვა. იცით რა, ჩვენ სულ საუბრობთ იმაზე, ხლა ჩვენი ეს რა ქვია, სახელის ერთიანობა რა არის? აი ეს რომ პროექტი, რომელსაც თქვენთან იაგო ხუჩე ისაურებს,
საპარლამენტო ოპოზიციის ერთიანობის შეტანილი დოკუმენტი პროექტი ამის იყო რაც გადაიდო გვერდზე. რაც გადაიდო გვერდზე, ხო. ახლა კიდევ ერთხელ სულ ლაპარაკობ აი დღეს სულ მიტრიალებს თავში რომ ქართულმა ოცნებამ აი ამ ხელისუფლებამ არ შეიძლება მას ქართული ოცნება უწოდოთ სიტყვებს დაუკარგა შინაარსი. ოცნება აქცია რაღაც უბედურებად. იმედი აქცია უიმედობად, ჰუმანიზმი აქცია ძალადობად და ბოროტებად, იმიტომ რომ და დისკრიმინაცია, იმიტომ რომ ჩვენს მიერ წარგენული ჰუმანური აქტი ითვალისწინებს ყველა დანაშაულს ჩვენს უკვეს, აბსოლუტურად ყველა კაცი უბადო თავისუფლება მისჯილი ადამიანებისთვის კი. ამათმა რა გააკეთეს? პატიმრებს დააწყები და შიმშილობა. იმიტომ რომ იმდენად უთანასწორო მიდგომა იქნა გამოვლენილი ჰუმანიზმის პირობებშიც კი, ამიტომ ამ სიტყვასაც კი გამოაცალეს შინაარსი. ანუ ამიტომ არ უჭერთ ახლა მხარს თუ მაშინ უჭერდით, ახლა არის უფრო ნაკლები მუხლი გათვალისწინებული ვიდრე წინა წელს. ეს თავისი შინაარსით ითვალისწინებს იმ დანაშაულების ამნისტირებას, რომლებითაც უნდა დასჯილიყვნენ მაგალითად გია ჯაფარიძის მცემელი ხალხი. მაგრამ ისინი ხომ არ არიან დაჭერილები დაკავებულები? არც დაიჭერენ, ჯარდებულები არიან, ამ მაგალითად როგორ შეეხებათ? აი ეს რო არ დაიჭერ ამნისტირებული იქნება დანაშაულის ჩადენის მომენტისთვის და მათ არც კი შეეხებათ პასუხისგებლობა და ჩვენ ლაპარაკობთ კი ჩვენ არ ვართ შურისძიებით ახსელი ნამდვილად არ ვართ და მე მომისმენია მაგალითად გია ჯაფარიძისგან რომ მიუტევს ამას არ უნდა არავის ციხეში ჯდომა მაგრამ მაშინ ყველას მიუტევს ეს არის დავაზუსტებ ანუ ადამიანი რომელიც არ არის იდენტიფიცირებული არც ბრალდებული არც დაკავებული არც ჯანმრთელი შეეხება თუ იმ მუხს შეეხება ახლა ვეკითხეთ თქვენ შესავალში ბრძანეთ რომ კითხულობდით რომ ეს კანონი ეხება აქიდან აქამდე ჩადენილ დანაშაულს შესაბამისად თუ ის ამ ვადაში მოხვდა ის არ აგებს ამაზე პასუხს და ამიტომ ლაპარაკობთ რომ ეს კანონი არის. რომ მახსოვს რომ აი გირჩი წარმომადგენლები ამბობდნენ რომ ვერ შეეხებაო მათ ამიტომ. არა, როგორ არის შეეხება, რა თქო თუ დანაშაულის ჩადენის ფაქტი ამნისტირებულის ყველა შემთხვევაში. ანუ არ არის აუცილებელი მსჯავრდებული. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ამნისტია სხვა შეწყალების დროს უნდა იყოს მსჯავრდებული, ამნისტიის დროს არა. აქედან გამომდინარე, ნახეთ მათ ეს აქტი, აქციეს პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მოსყიდვის, პოლიტიკური ძალადობის სიმბოლოდ, იმიტომ რომ ვრცელდება იმ ადამიანებზე ძირითადად, ვინც წახალისებული არიან მათგან ძალადობის ნაწილში და რომელიღაცა ნაწილზე პატიმრების და ამიტომაც გამოვიწვია მან პატიმრების სამართლიანი გულისწყრომა და მე არ ვიცი როგორ დააშაშმინებენ იმედია გადადებენ თავის პროექტს და ოპოზიციის ერთიანობით დაინცერებულ პროექტს. მოკლედ რომ მიპასუხოთ, თუ შეეხებოდა სააკაშოს დაუჭერდით მას ფარს? ჩვენ პროექტი რომელსაც ხელი გვაქვს მოსწრებს. ეს რომ შეეხებოდა სააკაშოს დაუჭერდით ფარს? არა, ჩვენ გვინდა რომ ყველას შეეხოს, არა მარტო სააკაშოს, სააკაშოსაც და ყველა პატიმარს, იმიტომ რომ ჰუმანური აქტი თუ ყველას უნდა შეუმცირდეს, უნდა მოაკლდეთ სასჯელი და ზოგიერთი განთავისუფდეს კიდე.